როგორ ძანდები? Ara kargi isari, batono dafiksirat kartuli ოცნება. Mets kartvelio, mets mizo. Madloba unda utkhrat bizina Ivanishvilis, rom dges am sofelshi Okropilaurshi ai shekhedet da dafiksirdeba es kadrebi, romelits istoriashi darcheba. Zalian ditkhans darcheba kartul istoriashi, ro kartuli ოცნება, romelits am akhalgazdebs gulze atseriat. Minda rom es kartuli ოცნება რეალობად იქცეს შემოძვირფასებო, რომ ის ოცნება, რომელი ოცნებაც წლების განმავლობაში, საუკუნეების განმავლობაში ჩვენ წინაპრებს ჰქონდათ, ჩვენს წინათაობებს ჰქონდათ, მოვიდა დადგა დრო, რომ ოქროპილაურელმა კაცმა, შვახეველმა კაცმა და სრულიად ქართველმა კაცმა რეალობად უნდა აიხდინოს. არჩევანი უნდა გააკეთო კარგსა და ცუდს შორის. არჩევანი უნდა გააკეთო სიღარიბესა და სიმდიდრეს შორის. ჩვენთვის დიდი პატივია ესა, მეგობრებო, მაგრამ არის უძიდესი პასუხისმგებლობა. წამდეთ და გჯეროდეთ, მე და ჯემალი ხიდი ვიქნები თქვენსა და ხელისუფლებას შორის. ჩვენ არ მივდივართ იქ აიმისათვის, რომ ხელი შემოვიდგათ, ვიძინოთ პარლამენტის კომებზე და მხოლოდ ხელი აღწიოთ და დაუშვათ. ჩვენ იქ მივდივართ საბრძოლველად, თქვენი გულისათვის. სამანქანე გაიყო და გეგმენით ჩვენ ხიდი. სხვა სხვა მიზეზების გამო ალბათ ჯემდგომმა ვიღაცამ ეიღო ფარა და ის ხიდის ნაშენი რამოდენიმე ნაწილი ყალიბონზე ხიზე დააშენეს და წაწერეო ოქროპილაურის ხიდი გაკეთდა და ჩვენ შენთან მასალა არ დაყრილა არ მოსულა დიაბეტიანი ვარ და 5 წელია რომ ინსულინზე ვზიქ პოლიცია მიწეს მეოთხე ოპერაციას ვიკეთები სავადგოფოში ვიყავი რომ დამირეკესენ პოლიცი უქმდება რატომ ი რა ვიცი რატომ მე მე ვინ დაგირეკაც შეიძლება თქვა ამბავი ჩამოვიდა და ახლა მე ვიყავ ცუდად ზა ხო ეს პოლიცი გაკეთდა მაშინ ეს ოპერაცია გამაკეთებია ამოვედი და მე მიხსენ პოლიცი ეს რომელ წელსი? 2010 წელს გავიკეთე მეოთხე ოპერაცია. ინსულინზე ვარ. 550-ეც აღიშაქარე. ინსულინზე ვარ და ამდენზე. პოლიცი არ ვარ, რომ ავიღო იგინი რა ქვია, ანალიზები გავიკეთო. ჩამომიწერს ექიმი, შაქრის ექიმი ანალიზებს, ვერ გავიკეთე. 200-300 ლარი ჭირდება სახსრები ამდენი არ ვარ. 10 სული მიმყოფები ოჯახში. ერთ ოჯახში, ერთ სახლში ორი შვილი მყავს, გაყოფი. 2000 მეტრი მიწავა. ხო და სადა ახლა ამდენი სახსრები რომ მიწავილი და ყოველთვის ბოლოს ავიღო ანალიზები და შევიტანო 300 ლარი. არ მაქვს ამის სახსრები. და ბატონო ჯემა, აი ზუსტად მაგია, ბატონო, აი აი მესმის როგიყურე, მე შემოგხედეთ. შემოგხედეთ წირა. მიმართეთ ვაშამიზეთ, მიმართა ბაღანამდე. წერილი გაუშვით. აქეთ მოვიდა ამაგლობელთან პასუხი. დააკმაყოფილეთ შეძლების დაგვარო. ამან სამჯერ ვარი გიჩქრა. არალი. ეს ბინაზე. მაგრამ მე გპირდებით ბატონი შოთა გპირდება. აი ძღა და დამაზა მაგათი დაულობაში დამთავრდება მაგათი დაერამობა და ეს რო გაქვს ამაზე თუ კალამი გვაქვს მომეცით ბატონო შოთა. ხელი უნდა მოვაწერო ბატონო და მოვაწეროთ ხელი. მე და ბატონმა შოთამ და შეინახე. დახმარებას კი არ თქო. პოლიცი მომცე რომ ანალიზები გავაკეთო თვის ბოლოს ყოველ თვის ბოლოს. აი და გაძლევთ პირველი სადეპუტატო ის გავაკეთეთ ბატონო შვახევის რაიონის სოფელ ოქროპილაურში და ხელს ვაწერთ შეინახეთ ესა ბატონო ხო ვინმეზე ჯერ არ მიგვიცია პირველი თქვენ ხართ ის რაც ოქროპილაურში ვნახეთ ხო ამან ნამდვილად ყველაფერი გადააჭარბა ყველაფერში და აქ ჩვენც მიერ წარმოდგენილი პროგრამა ამ ხალხმა უკვე იცოდა არჩევნებამდე ძალიან ცოტა პერიოდი დარჩა და უკვე ხალხი მომზადებული არის და თანდათან აუდიტორიის გაზდა იმაზე მიგვითითებს რომ უფრო იზრდება ხალხის რაოდენობა ვისაც ჯერა ჩვენი პროგრამისა ვისაც ჯერა ბატონი ბიზნეს კოალიციისა და ვინც ამ არჩევნებში რანომერი უნდა შემოხაზოთ ოქროპილაურელებო 41 თავის პროგრამაში ერთ-ერთ